აბა ეს არის ხარება და გოგია აბა ხო ყურეთ აქ აქ ჩიტი გამოფრინდება ხარ კიდე ყურადღება გადაღებულია აბა ყველანი ხიარულად მიჯებო გამაიხედეთ ჩიტი გამოფრინდება და გაიღიმეთ ცოტა გაიღიმეთ გაიღიმეთ აქ ხიარულად აქ ყურეთ აქ ყურეთ აქ აი აქ ყურეთ აი ხებ კარგია კარგია გაიღიმეთ გაიღიმეთ ჰოპ ეს არის ფოტო სადაც ეგინ K-pop ნენაცვლა ვერთმაში არ გოთ რაც იმათი K-pop და რაც ჩვენი K-pop-ით გადაღება გაიცნე და გამოიხედე აბა 1 2 გამოიხედე არის გადაღებულია რა ხან ყაჩაღები ხართ ბოლომდე იყავით ყაჩაღები და ძალიან გვინდა რომ ჩვენ სტუდიაში შემოვიდეს ფაეტონი და ისევ გაუდგეთ გზას კეთილი საქმეების საკეთებლად